ჩვენ ვართ აი ამ შესანიშნავი სტენდის წინ დგევართ, სადაც მიხვდებით აი ამ გენიალური წერლის ფოტოთი, რომ საქმე გვაქვს სემუელ ბეკეტის გოდოს მოლოდინთან და გამომცემლობა ინტელექტთან და მე არ გადავაჭარბებ, მაგრამ ჩემ პოზიციას დავაფიქსირებ გენიალურ მსახიობთან, გიორგი ნაკაშიძესთან. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მართალია გითხრათ, პირველი რეაქცია რაც აი ამ ციგნის დანახვისას დამეუფლა, ეს ყოველ გენიალური ფოტო, რომელიც თავისთავად უკვე განსჯის საგანია. მე რო დროში არ ვიყო შეზღუდული, რაღაც ინსტალაციას ალბათ რაც პერფორმანს მოვაწყობდი, რომელიც მარტო აი ამ სურათის ყურებისგან შედგებოდა. ყველა ადამიანი შეხედავდა ამას და რაღაცა თავის დასკვნას გამოიტანდა. მართალია გითხრათ, მე მომიწია ამ პიესის თამაში, ამ სპექტაკლის თამაში და შეიძლება ძალიან ბანალური ვიყო, მაგრამ ეს არის ამოუხსნელი ნაწარმოები. და აი ხო მიგახვედრებთ, მე რა მდგომარეობაში ჩავარდი. დაახლოებით წელიწადის ერთ წლის განმავლობაში მუშაობდით ამ პიესაზე. თითქოს რაღაცნაირად ყველაფერი მოგონილი ქონდა, რატო, რის გამო, მოტივაციები და თითოეული სპექტაკლის მერე სულ რაღაც ახალ-ახალი რაღაცები იყო ჩვენთვის აღმოჩენის საგანი. როდესაც შემაკობინეს, რომ ეს წიგნი უნდა წარვადგინო, მომაწოდეს წიგნი, მე წამოვწექი და დავიწყე წიგნის კითხვა და პირველივე ფრაზიდან იმდენად ბევრი ასოციაცია წამოვიდა ჩემ თავში, რომ მივხვდი, რომ ეს უნდა ჩავწერო რაღაცნაირად. ესე რაღაცა იმპულსურად გაჩენილი აზრები, რომლებიც მე არ ვიცოდი როგორ გამომეხატა და დავიწყე კალმისტრის ზებნა, რომელიც არ იყო ერგული და არ მინდოდა, რომ ეს აზრები გაქცეულიყვნენ და რაღაცა თითქოს თვალის სახატავი ფანქარი მომხვდა უცბად ხელში და მთელი წიგნი აი ესე მაქვს დაახლოებით დახაზული. იმედია ბეკეტი არ მიწყენს ამას, იმიტომ რომ ეს უფრო ახლოს არის ბეკეტთან, ვიდრე მე მგონი წიგნის კითხვა ეგ არის. ხო, ეს არ არის კლასიკური გაგებით დრამატურგიული პიესა, რომელსაც აქვს დასაწყისი, კვანძის შეკრა, განვითარება, კულმინაცია, მერე ამ კულმინაციიდან გამოსვლა, კვანძის გახსნა და მერე ფინალი. ეს არის რაღაცა კონდიცია, რომელშიც დაახლოებით მილიარდზე მეტი კონდიცია არის. რამდენი ადამიანიც არის, იმენი კონდიცია. ხო, მე მინდა ერთი ამონარიდი წაგიკითხოთ. კიდევ ერთი გენიალური აბსურდის თეატრის ავტორი იონესკო ესე წერს: ბეკეტი ძირითადად ტრაგიკულია. ტრაგიკულია, რადგან მისი შემოქმედება ასახავს ადამიანურ ყოფას თავის ტოტალობაში და არა ამა თუ იმ საზოგადოების ადამიანს. ადამიანი ჩნდება მის უამრავ სიღრმეებსა და განზომილებებში. ბეკეტის პიესაში ადამიანის უკანასკნელი ამოსუნთქვის პრობლემაა. როდესაც მე ვკითხულობდი აქ ბოლო ჯერზე სიზიფეს მითი გამახსენდა, სიზიფეს მითი, რომელსაც აქვს თქვა მთაზე, ის გორდება და მე რემას შემდეგ ისევ აქვს, ის ისევ გორდება და ამას სასრული არ აქვს. მაგრამ ის ზუსტად აი ამ ატანის მომენტში და მე მინდა პარალელი გავავლო, ის ადამიანები, რომლებიც გოდოს მოლოდინში ელოდებიან რაღაც ამოუცნობს და ის ამოუცნობი ყველა კონკრეტული ადამიანისთვის, ვინც წაიკითხავს, არის კონკრეტული რაღაცა, რასაც ელოდებიან. ზუსტად ის არის ჩვენი მამოძრავებელი ძალა, რაც ჩვენ გვაოძრავებს ცხოვრებაში. ჩვენი მამოძრავებელი ძალა არის იმედი, მოლოდინი რაღაცის, რომელიც ერთი წამითაც კი არ შეიძლება რომ ტრაგიკული იყოს. მე ასე აღვიქვა ამ ყველაფრის. ძალიან ძალიან დიდი მადლობა გიორგი, სავსე იყო შენი წარდგენა. ალბათ ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემი საუბარი მოისმინა, ის იმპულსი მაინც გაუჩნდება, რომ ეს ნაწარმოები არის თანამედროვე დრამატურგიის და არა მარტო მსოფლიო დრამატურგიის ბიბლია, თუ ასე შეიძლება ითქვას. მე მიყვარს ეს წიგნი და ჩემთვის ძალიან ძვირფასია. მადლობთ. იმედია ეს სიყვარული, როგორც ვირუსი გადაედება ბევრ ქართველ კეთილს. თუ შემას აუბარმა ეს იმპულსი გაიღო, ხო, და თუ არა და ესეც აი ამ ნაწარმოების გმირად გამხდის რა, ალბათ რა. მადლობთ. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ გიორგი, მადლობა ინტელექტს. მადლობა. მადლობა ბეკეტს.